ძალიან დიდ ეჭვს იწვევს, როდესაც ბიზნესმენი ან ნებისმიერი მოქალაქე თმობს ქონებას, რომელიც მას ეკუთვნის, ან რომელსაც ის იბრუნებს სასამართლოს და არა ერთი სასამართლოს გადაწყვეტილებით. და მე ახლა გამახსენდა კიდევ ერთი ქონება, რომელიც თქვენ დათმეთ, ეს არის ტელეკომპანია მზე. მაშინ ამის შესახებ თქვენ განცხადება არ გაგიკეთებიათ. რა იყო მიზეზი ტელეკომპანია მზის დათმობის? მაშინაც სურვილი გაგიჩნდათ, რომ ტელეკომპანია მზე დაგეთმოთ? არა, მაშინ ნამდვილად არ გამჩენია სურვილი. მაშინ პირდაპირი მნიშვნელობით იძალა და ჩემზე საქართველოს პრეზიდენტმა, მაიძულა ამ ტელევიზიის დათმობა. ერთლარად გადავეცი ეს ტელევიზია დავით ბეჟუაშვილს, გადავეცი ცემენტის ქარხანას, ასე რომ ვთქვათ. და მე ვერ შევძელი იმ პერიოდში ამ ტელევიზიის დაცვა და შესაბამისად მოვახდინეთ აბსოლუტურად ნებაყოფლობით ჩემი მხრიდან, მაგრამ მისი მხრიდან ძალადობრივი გზით. მისი ვის გულისხმობთ? მე ორჯერ შემხვდა ამ საკითხთან დაკავშირებით სააკაშვილი, მე გააგრძელა უგულავამ, უგულავა იყო ადმინისტრაციის უფროსი და მან პირდაპირ მითხრა, რომ ეს ტელევიზია ჩვენ გვინდა, აქ უნდა გავიდეს მულტიკები, ჩვენ უნდა სარედაქციო პოლიტიკა ჩვენი უნდა იყოს და ამიტომ მიეცით საშუალება ბეჟუაშვილს, რომ მართოს ტელევიზია. რა ხდებოდა შეხვედრაზე პრეზიდენტთან? როდესაც თქვენ ამბობთ, რომ თქვენზე იძალა და პრეზიდენტმა, რა ხდებოდა, როდესაც შეხვდით, რა მოხდა, როდესაც შეხვდით სააკაშვილს? სააკაშვილს ძალიან მარტო ერთი რამ აწუხებდა, რომ ამბობდა, რომ მე არ მინდა საქართველოში იყოს ამდენი ток-შოუ, მე მინდა, რომ აქ იყოს აბსოლუტურად სხვა ფორმატი, სარედაქციო პოლიტიკა თქვენი არის და ხელს გვიშლის ჩვენი ბიზნესის განხორციელებაში. ამიტომ დახურეთ გრიგოლიას ток-შოუ, დახურეთ თქვენი ток-შოუ და მინდა, რომ გადაეცეს ეს ტელევიზია ბეჟუაშვილს და მინდა, რომ ეს გააკეთოთ ძალიან სწრაფად. მე უთხარე, რომ ეს ცოცხალი ორგანიზმია, ეხლა ეს სწრაფად არ შეიძლება ამის გაკეთება. გამოდივართ მისი კაბინეტიდან, ხვდება ბეჟუაშვილი და მეუბნება, რომ ღამით იქნებ წახვიდეთ და გადააფორმოთ ეხლა ეს ტელევიზია. ნუ ღამით არ შედგა ესა, მაგრამ დაახლოებით ერთ კვირაში ჩვენ გადავაფორმოთ. დავით ბეჟუაშვილზეა საუბარი? დიახ. დავით ბეჟუაშვილი ტელეკომპანიაში უკვე 2004 წლიდან ჩნდება, ის ყიდულობს ჯერ 54% ტელეკომპანიამ ზეზეა საუბარი, მე ყიდულობს დამატებით 15, ან უკვე საკონტროლო პაკეტია. როგორ მოხდა თქვენი და ბეჟუაშვილის ამ ტელეკომპანიაში ერთად თანამშრომლობა? არ მოხდა რა პრაქტიკულად, იმიტომ რომ დავით ბეჟუაშვილის შემოსვლის შემდეგ, თქვენს გახსოვს ეს დეტალები, პრაქტიკულად მენეჯმენტი გადადის მაგის ხელში და ჩვენ შევეცადეთ და მე ცდილობა მქონდა, რომ კოლექტივი, რომელიც იყო საკმაოდ პროფესიონალები, ჩვენს მიერ შექმნილი ადამიანებისგან, მინდოდა რომ და ვუხსნიდი მუდმივად დათოს, რომ ეს ხალხი არ აღმოჩენილიყვნენ ტელევიზიის მიღმა და დარჩენილიყვნენ და ეს გარდამავალი ეტაპი ყოფილიყო აბსოლუტურად უმტკუნევლოდ, მაგრამ არ ვერ შედგა ეს. მინდა დავაკონკრეტო, როდესაც ტელეკომპანიამ ზის 54% ბეჟუაშვილმა იყიდა, ეს უკვე თქვენი სურვილით მიყიდეთ თუ ეს იყო იმ შეხვედრის შედეგი, რომელსაც თქვენ ისაუბრეთ სააკაშვილთან? ირაკლი, როგორ წარმოგიდგენიათ, ახლა ჩვენი სურვილი ტელეკომპანიამ ზის ბეჟუაშვილზე ერთლარად მიყიდვის, ხო? ეს ხო შეუძლებელია, ეს მოხდა აბსოლუტურად სრული ზეწოლით და გამომდინარე აქედან მეძულებული გავხდი, რომ ეს შემესრულებინა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლაც სინანულს გამოვხატავ მაგ პერიოდისთვის, მაგრამ ვერ შევძელი, იმიტომ რომ გარემო იყო ძალიან ძიმე და მოკავშირეები ამასთან დაკავშირებით ძალიან მცირე ადამიანები იყვნენ ჩვენს გვერდით და იმ პერიოდში იძულებული გავხდი, რომ ეს ნაბიჯი გადამედგას. სათავშორის დღესაც ვბრძოლობთ მაგ ტელევიზიის დაბრუნებაზე, ჩვენ დავწერეთ პროკურატურაში წერილი, სასამართლოში ლონდონის გადაწყვეტილებაც მივიტანეთ, ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ეს აქტივი დღეს ეს ჰარშია გამოკიდებული და არ არის თავის მეპატრონესთან.